ორგანიზაცია მსოფლიო მართლმსაჯულების პროექტი კანონის უზენაესობის 2014 წლის ინდექს აქვეყნებს. საქართველო 99 ქვეყანას შორის 31 ადგილს იკავებს, ხოლო რეგიონის 13 ქვეყნიდან, სადაც აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის სახელმწიფოებია გაერთიანებული, საქართველო ლიდერობს. საქართველო მაკედონიას და ბოსნია-ჰერცეგოვინას უსწრებს. სფეროების მიხედვით საქართველოს საუკეთესო პირადი შედეგი წესრიგისა და უსაფრთხოების მიმართულებით აქვს, სადაც 99 ქვეყანას შორის მე-17 ადგილს იკავებს. კორუფციის არარსებობის თვალსაზრისით საქართველო 24 ადგილზეა. გამოკითხვის თანახმად, პოლიციისთვის ქრთამის გადაცემის არცერთი ფაქტი არ არის აღნიშნული. საპარლამენტო უმცირესობა რეგიონის მასშტაბით საქართველოს დაწინაურებას მეთოდოლოგიას უკავშირებს. შეიცვალა იმ რეგიონული ჯგუფის კომპოზიცია, რომელშიც საქართველოა მოქცეული. ზურაბ ჯაფარიძის თქმით, რამდენიმე ევროპული ქვეყანა ცენტრალური ევროპის ჯგუფში გადავიდა. არის ტენდენცია, რომ საიტი იდევა, ფეთქებისკენ იდევა, თუ არეთქებისკენ იდევა. ამას თუ შევხედავ, იმ კომპონენტებს, რომელიც არის მოცემული, ყველი განწერია, რომ არის არაფერია შენიშნება, ამ ტენდენცია არც ნეგატიური, არც პოზიტიურია, ორზე წერია, რომ არის ნეგატიური ტენდენცია, ეს არის სიტყვის სამართალი და კორუფციის განაგრძელება. ამ მიმართულებით ხდება გაუარესება. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ის პოლიციები შეგრძნობს სარგებლობას. ეს არის ნახელისობის დამსახურება და ხაზე არა ამ ხელისობის დამსახურება. გაცილებით რთული ვითარებაა ფუნდამენტური უფლებების დაცვისა და მთავრობის ძალაუფლების შეზღუდვის კუთხით. საქართველო ფუნდამენტური უფლებების დაცულობის თვალსაზრისით 51 ადგილზეა წარმოდგენილი, თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი ბოლო წლებში დადებითი ტენდენციების შესახებ საუბრობს. ის რომ საქართველოს პროგრესი აქვს განსახორციელებელი ფუნდამენტური უფლებების, ანუ ადამიანის უფლებების სფეროში, ეს არაერთხელ ითქვა. ჩვენი მთავარი გამოწვევა ამ მთავრობის არის სამუშაო ადგილების შექმნა და ეს არის სახელმწიფო პრიორიტეტის რანგში აყვანილი ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის მიერ, იმიტომ რომ დასაქმებული ადამიანი ნიშნავს შრომაში ჩაბმულ ადამიანს, მაგრამ აგრეთვე თანაბარი რანგის პრიორიტეტია ფუნდამენტური უფლებების დაცვის გაძლიერება და ადამიანის უფლებები. ის რომ რეგიონში ლიდერი ქვეყანაა საქართველო, რა თქმა უნდა ეს კარგია და არა მარტო რეგიონში, თუმცა და ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით და სამართლის უზენაესობის დაცვის კუთხით, ჩვენ რომ ერთი წლის შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იქ აღარა ვართ, სადაც ვიყავით, მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. სადაც ვართ ეხლა, ის რამდენად არის ჩვენთვის სიმშვიდის მომგვრელი, ეს სხვა თემა. რამდენად სწორად განისაზღვრა ადგილი ამის შეფასება, სჭირდება სხვა ქვეყნებში არსებული მდგომარეობის დეტალური ცოდნა და ამ ცოდნის არარსებობის პირობებში შედარებითი ანალიზის გაკეთება წარმოუდგენელია. მე შემიძლია საუბარო მხოლოდ საქართველოში არსებულ მდგომარეობაზე. საქართველოში არსებულ მდგომარეობა დღეს არის ასეთი, რომ ადამიანის უფლებების კუთხით არსებული მდგომარეობა არის უკეთესი ვიდრე 2 ან 3 წლის წინ არსებული მდგომარეობა. მთავრობის ძალაუფლების შეზღუდვის მონაცემებით საქართველო 55 პოზიციას იკავებს. საქართველო ვერცხია მართლობის თვალსაზრისით არის მოწინავე პოზიციაზე და 53 ადგილზეა. მე მგონი რეალობას ასახავს ეს მონაცემები, ასახავს იმას, რასაც ჩვენ ანუ არასამთავრობო სექტორი ამდენ წლების ანუ წლების განმავლობაში ვიძახით, რომ არის და იყო რეალური პრობლემები ღია მართლობასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით, სხვადასხვა საბიუჯეტო სახსრების განკარგვის შესახებ ინფორმაციის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით. სულ ბოლო შემთხვევები, რაც ჩვენ გვაქვს, ანუ როდესაც ჩვენ ვიტყობ საჯარო ინფორმაციას, გამოიკვეთა კვლავ ნეგატიური ტენდენცია იმისა, რომ რიგი უწყებებისა კვლავ მალავენ ინფორმაციას, არ იძლევენ. სისხლის სამართლის მართლმსაჯულების თვალსაზრისით საქართველო 36 ადგილზეა. იმ გაერთიანებებს შორის, ვინც კითხვის შევსებაში მონაწილეობდა, საქართველოს ადვოკატთა ასოციაცია. ასოციაციის თავმჯდომარე ზაზა ხატიაშვილი ანგარიშში მოცემულ შეფასებას გადაჭარბებულად მიიჩნევს. მე ვფიქრობ, რომ 36 ადგილი კიდე უფრო კარგი შედეგია. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს უფრო ცუდი მდგომარეობა ეს სამართლის კუთხით, ვიდრე ამ პრობლემებში დაფიქსირებული. ეს სამართლის საპროცესო კოდექსში საერთოდ უნდა გაწერილი იყოს
ერთი ძირითადი პრინციპი, დაცვა და ბრალდება უნდა იყოს თანაბარ პირობებში. ეს არის ევროკონვენციის მეექვსე მუხლის მოთხოვნა, ანუ სამართლიანი სასამართლოს პრინციპი. თუ სამართლიანი სასამართლოს პრინციპი არ არის დაცული და დაცვა და ბრალდების ხარე არ არიან თანაბარ მდგომარეობაში, ესე იგი სამართლიანი მართლმსაჯულება იმ ქვეყანაში არ ხორციელდება. თქვენ კარგად ის დღევანდელმა პარლამენტმა ჩაიდინა საოცრება და მოწმის ინსტიტუტთან დაკავშირებით ერთ წლის განმავლობაში მიიღო სხვადასხვა გადაწყვეტილება. და საბოლოოდ ორი წლით გადადო მოწმის სასამართლოში დაკითხვის აი საკანონმდებლო ცვლილება. საქართველოს იუსტიციის მინისტრი დაპირებას იძლევა, რომ მომავალ წელს საქართველო დაწინაურდება. წულუკიანის თქმით, საქართველო ინდექსიდან გაკვეთილს გამოიტანს. მართლმსაჯულების რეფორმა უნდა გაგრძელდეს და ჩვენ აღარ უნდა ვიყოთ გაისათ, როცა ეს კვლევა ჩატარდება, ასე ვთქვათ, 99 ქვეყანას შორის 50-ე ადგილზე. მართლმსაჯულებას სჭირდება რეფორმა. გაისათ მართლმსაჯულების მესვეური შეიცვლება კანონით დადგენილი წესით და ეს რა თქმა უნდა რეფორმას კიდევ უფრო ააჩქარებს. აი ეს არის ამ კვლევიდან ჩემთვის გაკვეთილი. მსოფლიო მართლმსაჯულების პროექტი 2006 წელს ამერიკის ადვოკატთა ასოციაციამ და 21-მა სხვა წამყვანმა ორგანიზაციამ დააფუძნეს. მისი მიზანი მსოფლიო მასშტაბით სამართლის უზენაესობის გამტკიცება, კანონის უზენაესობის ინდექსის კვლევის მეთოდოლოგია, ორი სახის რესურს, კვალიფიციურ რესპონდენტთა და მოსახლეობის გამოკითხვას მოიცავს. ორგანიზაცია პოტენციურ რესპონდენტებს იურიდიული ფირმებიდან და არასამთავრობო ორგანიზაციებიდან არჩევს. 2014 წლის კვლევის მიხედვით პირველ პოზიციას დანია იკავებს, მას მოსდევს ნორვეგია და შვედეთი. უკანასკნელ ადგილებზე ზიმბაბვე, ავღანეთი და ვენესუელა არიან. რეგიონში ბოლო გილიკი რუსეთს უკავია. მსოფლიო ინდექსით რუსეთის ფედერაცია 99 ქვეყანას შორის მე-4-ია.